კლასიკური მუსიკის საღამოები, ასე ეწოდება კონცერტების სერიას, რომლებიც თბილისსა და საქართველოს რეგიონებში გაიმართება. პირველი კონცერტი 15 მაისს 19 საათზე კონსერვატორიაში ჩატარდება. გალა-კონცერტში მონაწილეობას მიიღებენ ცნობილი მუსიკოსები. საკონცერტო პროგრამა მრავალფეროვანია და შესრულდება ცნობილი კომპოზიტორების ნაწარმოებები. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების ფარგლებში მთელი წლის განმავლობაში ჩატარდება კონცერტები თელავში, ქუთაისში, ბორჯომში, ბათუმში, სენაკში. დასკვნითი საღამო კი თბილისში, კონსერვატორიაში 5 დეკემბერს შედგება. საკონცერტო სერიების ფარგლებში შესრულდება როგორც ქართველი კლასიკოს კომპოზიტორთა შედევრები, ასევე თანამედროვე ავტორების ნაწარმოებები. 2025 წელს გარდა კონცერტებისა დაგეგმილია სხვადასხვა სამუსიკო სკოლაში დამწყებ მუსიკოსებთან შეხვედრები და მასტერ-კლასების ჩატარება. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები 2024 წელს დაფუძნდა და არა მხოლოდ მუსიკოსთა წრეში, არამედ ფართო საზოგადოებაშიც დიდი გამოხმაურება მოიპოვა.